ფოტოგრაფია დღეს შემოქმედებითად თვითგამოხატვის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ხელმისაწვდომი საშუალებაა. ის მოდაშია. ციფრული ტექნოლოგიების განვითარების მიუხედავად, მოყვარულ თუ პროფესიონალ ფოტოგრაფებში ფირის ფოტოაპარატები მაინც პოპულარული რჩება. თუ რატომ ამას ჩვენს რესპონდენტებთან ერთად გავარკვევთ. ფოტოგრაფი გიზო ჩიგოგიძე უპირატესობას ფირს ანიჭებს. ის განასხვავებს კომერციულ ფოტოგრაფიას და შემოქმედებით პროცესებს, რადგან უკანასკნელი მისთვის ფირზე მუშაობასთან ასოცირდება. 76 წლის ვარ და ჩვენი თავის ფოტოგრაფები დაწყებული იმ პერიოდში ცენტრ მასშტაბში საქართველოში ყველა იღებდა ფირზე. თავისთავად ხდია. იყო ბევრი ფოტოატელიები, რომელიც იყო ძალიან შეიძლება ითქვას, რომ კულტურის ნაწილიც ითვლებოდა, იმიტომ ხალხი სპეციალურად დადიოდა ატელიაში გადაიღოთ სურათები, ყველაფერი ეს იმ პერიოდში ხდებოდა ფირზე. ამას ყველა მისი პროცესი, თავისთავად ხდია ფირზე გადაღებული. სურათი მე ფირი უნდა გაგემჟღანები, მე იქიდან დაგებეს და ეს ყველაფერი იყო პროცესი, რომელიც დისციპლინას ანიჭებდა თავისთავად ხდია ფოტოგრაფს. დამწყებ ფოტოგრაფს პირველი შეხება სასურველია ფირთან კონდეს, იმისთვის რომ ისწავლოს კამერასთან მუშაობა, ფიქრი და მიხვდეს რისი გადაღება უნდა. ამბობს ფოტოგრაფი ირაკლი ძნელაძე. ის პროექტებზე ძირითადად ფირის ფოტოაპარატით მუშაობს. შენ უშუალო კონტაქტი გაქვს რაღაცა ლიმიტირებული ფოტოების და კადრების რაოდენობა უფრო მეც ფიქრობ და ძირითად პროექტებს, სერიებს, რაღაც თემატურს, რასაც მე საკუთარი იდეით ვაკეთებ, ვაკეთებ მხოლოდ ფირის კამერაზე და ციფრული ჩემ ცხოვრებაში არის უფრო აი შეკვეთების, რეპორტაჟული ფოტოგრაფიის, იმიტომ რომ ფირზე ცოტათი რთულია სწრაფი გადაღება, უფრო ალბათ ნაფიქრი და გააზრებული. დაინახე, გაიაზრე და გადაიღე. კეთი გოგიტიძე პროფესიით ფსიქოლოგი და მოყვარული ფოტოგრაფია. ფოტოების გადაღება 7 წლის წინ დაიწყო ფოტოაპარატით ზენიტი. დღეს კეთი ციფრული ფოტოაპარატითაც იღებს, თუმცა როგორც ამბობს, ფირზე მუშაობა მისთვის უფრო საინტერესოა. ჯერ ის არის, ისიც არის საინტერესო, როდესაც რაღაცას იღებ, მაგრამ არ იცი რა გამოგივა საბოლოოდ. არ იცი ზუსტად ის გამოგივა რაც შენ გინდოდა თუ აი შენ რო ვერ წარმოგიდგენია ისეთი მაგარი რაღაც გადაიღე. შეიძლება ისეც რო გამოვიდეს. ან შეიძლება პირიქით არაფერი არ გამოგივიდეს და ცოტა იმედ გაცხრებული დარჩე, მაგრამ მე პირადად 36 კადრიდან რაღაც 10 თუ ძალიან ჩემთვის აი კადრი ანუ გადამირჩებოდა ასე ვთქვათ და კაი ფოტოებს დაბეჭდა შემეძლო, ჩემთვის ის დღე მართლა ძალიან ბედნიერი იყო, რაც აი ესეთ განცდებს ციფრული ვერ გაძლევს. ფოტოკომპანიებმა ბაზარზე შემცირებული მოთხოვნებიდან გამომდინარე შეამცირეს ფირის წარმოება. ასევე შემცირდა ადგილები და ფირის გამჟღავნებისთვის საჭირო მასალის რაოდენობა. მიუხედავად ამ პროცესებისა, ფირის ფოტოგრაფია არ მომკვდარა. ფირზე მუშაობის ინტერესი კვლავ აქვთ მოყვარულ თუ პროფესიონალ ფოტოგრაფებს. ზოგისთვის ფირზე მუშაობის მთავარი ხიბლი საკუთარი თავისა და შესაძლებლობების გამოცდაა. ზოგისთვის კი ნამდვილი და ღირებული ფოტოგრაფია ფირზე მუშაობასთან ასოცირდება.